მეორე წასვლა ნაციონალურ მოძრაობიდან, მაგრამ უკან მობრუნებულა. როგორც ხელმძღვანელების რიგითი ამორჩეველი. თითოეულ რიგითი ამორჩეველის რომ მიდის პარტიიდან, ცუდია და მაგრამ როგორც ასეთი რაღაც მნიშვნელოვან ზეგავლენას მოაქვს მათი წასვლა არაფერი. რაღაცა ჯგუფი ჩამოყალიბდა, რაღაცა შეიკრა, რაღაცა წრეა და ესე იგი ამათი ასავალ, დასავალ და ამათი სადარდელი დღეს არ არის ბიზინა და არის ესე იგი რომ ხაბეიშვილი ატოა თქვათ თავმჯდომარე. და ეხლა უნდა გადმოიტანო რაღაცა რა. მე ვერაფერს ვერ დამაკლებებ, იმიტომ რომ მე განაიმიტომ რომ კარგი ადამიანი ვარ, მე მიმუშავია ხა და ხალხთან ურთიერთობა მქონია და არავისთან არ ვარ რაღაცა ჩაჭრილი არაფერში. საერთოდ. და იმიტომაც მიჭერდა მხარს ხალხი და მიჭერს მხარს და ხელის შემშლელები რომ არ ყოფილიყო, უფრო მეტ ხმებს ავიღებდით ყოველთვის. მოიწვიონ კონფერენცია, მიიღონ მონაწილეობა, გადამირჩიონ თუ არ ვარგებარ და ხალხთან ურთიერთობა არ აქვს. მე დაძმუნებული ვარ, ეხლაც რო უთხრა, რომ სადაც დავჯდეთ, შევიკრიბოთ, ეგენი არ გამოვლენ, ჩვენთან არც მაშინ გამოვიდოდნენ. ესეთი პირი უჩანდა რა. ეს არის მიზეზი, უბრალოდ თვითონ გამოწეული რომ რაღაცა ხელმძღვანელთან არ გვაქვს ურთიერთობა. ჯერ ყველასთან ნორმალური ურთიერთობა ვქმნი, ყველასთან. ყოფილ თავმჯდომარესთანაც, ფრაქციის თავმჯდომარესთანაც და თითოეულ წევრთანაც. ვიცნობ, ვესალმები ურთიერთობა მაქვს და დაარჩენი ახლა ჩვენ რაღაცა ისეთი ღონისძიება და რაღაც აქტიური საარჩევნო კამპანია არ დაგვიწვია და როცა დავიწყებდით, რა თქმა უნდა, ჩაერთვებოდნენ, თუ მათი სურვილი იყო და ხოლმე ჯერ უნდა შევისწავლა მე ახლა მაგათი მუშაობა და იმის შემდეგ გავაკეთებ დასკვნებს. როგორც ასეთ ხმაურიანი რაღაცა გადაწყვეტილებები და განცხადებები ვერ ვიხსენებ ახლა მაშინ. თითოეულ ადამიანთან მქონია მე ურთიერთობა დეპუტატებთან სხვადასხვა დროს ცალკეულ საკითხებზე და აი რაიმე უარყოფითი მოტივით ჩემგან ვინმე წასულა რაღაცით რო ვთქვათ პორალება არ მიმცევია ან რაღაცა იგნორირება გამიკეთებია და ეს არა პირიქით თბილი რბილი და კარგი ურთიერთობა მქონდა და ახლა კონკრეტულად როგორც ასეთი პარტიამ რო დაიწყო მუშაობა ახალმა მენეჯმენტმა და რაღაც ხმაური ატყდა და ეგენი დარჩნენ ეს ხმაურის გარეშე ეგრეთ რამე არ ყოფილა ვესაუბრე ყოფილ თავმჯდომარეს და მე მჭირდება ეს ოფისი რომ მითხრა უთხარი რომ ოფისი მეთქი რას ფიქრობ როგორ ფიქრობ მქონდა ურთიერთობა მივდიოდით მოდიოდით ვესალმებოდით არანაირი რაღაცა არ ქონია რაღაცა რო ვთქვათ დისტანცია მასთან ვესაუბრე ოფისზე და არა ეგ ოფისი მე მჭირდება და რის ვჭირდება ეხლა ალბათ გამოჩნდა ცოტა ხანში თუ გონია ვინმეს რომ მაგი დააზარალოს პარტიას ვერანაირად ბევრს ეგონა სხვადასხვა საიდან დაიწყო 2012-დან რომ დააზარალებდა პარტიას მაგრამ პარტია არანაირად არ დაზარალდა ყოველთვის მივესალმები მათ დაბრუნებას პარტიაში ფრაქციაში და ყოველთვის გვერდში დაუდგები და ხარს დაუჭერ და ყველანაირად მათ გვერდზე ჩემ გამოცდილებას არ დავიშურებ რომ ეს ადამიანები ჩვენთან იყვნენ და ეხლა თუ არ უნდა თვითონ და სხვა მიზნები ამოძრავებთ ეს ალკე საკითხი არ ვიცი ახლა მომავალში გაერკვევა.